Казахетчи са протесту акцеби тхевади газис гадзуиребис гамо ор иянварц даицхо президентис мир. Мтавробис гадагенебис да сацовзе пасис сахамцифо регулиребис дапиребис мюхедават сапротесто гамослеби ар шецхда. Демонстрантебма хелисуфлебис мтлиянад шецла парламентис дашла да саконституцио реформа моитховес. Хут иянварц Казахетис президентма кхеканаши сагангебо мдгомареоба гамоацхада. 6 иянварц гамтенисес ки Алматиши дайцхо антитеррористули спецоперация. ОДКБ Казахетчи ам организациис схва цевребис Русетис, Сомхетис, Беларусис, Киргизетиса да Таджикетис шейярагебули ძალების кведанаყოფებით შევიდა. Казахетчи мимдинаре моуленеби древандел мтавробис ხდომაზე საქართველოს პრემიერ-მინისტრმაც შეაფასა. Ასევე მინდა თქვა, რომ მინდა გამოვეხმაო, რომ Казахетчи мимдинаре моуленებს. Რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან ყურადღებით ვაკურდებოდით ბოლო დღეებში განვითარებულ მოვლენებს, ძალიან განვიცდით ტრაგიკულ მოვლენებს, რომელიც ყაზახეთში განვითარდა, რომელთა შედეგად დაიღუპა ათობით ადამიანი. იმედს გამოვთქვათ, რომ ყველა ზომა იქნება მიღებული უმოკლეს ვადებში ვითარების საბოლოო დეესკალაციის, უსაფრთხოების და სტაბილურობის მიღწევის მიზნით. და ვსურს, რომ ქვეყანა ძალიან მალე შეძლოს კრიზის შედეგების დაძლევა და სხვის გაგრძელებას შემდგომი განვითარების მიმართულებით უსურვებთ ჩვენს მოძმე ყაზახეთს და ყაზახ ხალხს. Რაც შეეხება ყაზახეთში მყოფ საქართველოს მოქალაქეებს, საქართველოს დიპლომატიური წარმომადგენლობა შეძლებულ პარკებში ხაზე იყო მათთან და უწევდა შესაბამის დახმარებას ადგილზე. მთავრობის აქტიური მუშაობის შედეგად მათი ნაწილიც თურმე უკვე დაბრუნდა საქართველოში. საქართველოს იმ მოქალაქეებთან, ვინც რჩებიან ადგილზე, საეჭვო აგრძელებს აქტიურ კომუნიკაციას და საჭირო შემთხვევაში უწევს დახმარებას. მათ საქართველოში დაბრუნება მოხდება უახლოეს დღეებში. Дриса амбептан Казахетчи мимдинаре сапротесту акциебс Кутаисში оппозициури партиеби апасебен. Национальный моцраобис цевриз ткмит политикурат стабилур кхеқанаши рогориц Казахетия натлад шанс ту рамденад дидареулобас ицвес Русети. Лашешаламберидзис ткмит ик мқопи ყველა ქართველი ახლა საფრთხეშია და მათი დაბრუნება кхеқанаши дроулад უნდა მოხდეს. Казахეთი არის ფაქტობრივად შუა აზიის ერთ-ერთი ცენტრი, წამყვანი სახელმწიფო უზარმაზარი რესურსებით, ექსპორტიორი ამ ენერგორესურსების ერთ-ერთი უმსხვილესი მსოფლიოში და ჩვენ შეგვიძლია ნაცვლად დავინახოთ ის, რა შეუძლია მაგალითად აწყობილ ქვეყანაში გააკეთოს რუსეთმა ოკუპანტის სახით. ჩვენ კარგად დავინახეთ, რომ ODKB-ს შეთანხმები ამოქმედა ფაქტურად რუსეთის მიერ ხელდასმულმა ხელისუფლებამ ყაზახეთში და შემოიყვანა რუსული ჯარი, არა მარტო რუსული, მაგრამ მთავარი თემა აქ რაც იყო ყაზახეთში, ეს იყო რუსული ჯარის შეყვანა. ხეთში ჩვენ კარგად ვიტილეთ ქუთაის საერთაშორისო აეროპორტი, სადაც ყაზახები, საქართველოს მყოფი ყაზახეთის მოქალაქეები ცდილობენ და იმ გეგმიურად და ისე იმ სიხშირით ვერ მიდიან თავიან სამშობლოში. ესევე ხდება ანალოგიურად სავარაუდოდ იქედანაც. Лейбористული პარტიის წევრი ირაკლი კიკვაძე ყაზახეთში არსებულ ვითარებას აფასებს. მისივე თქმით, რაც იქ ხდება, გამომდინარეობს იქიდან, რომ პოსტსაბჭოთა სივრცეში არ არის დამარცხებული ერთპარტიული ავტოკრატიები, რაც საბოლოო ჯამში ამდენად დიდ კონფლიქტში გამოიხატება. რა თქმა უნდა, ძალიან ცუდი და ტრაგიკული მოვლენები ვითარდება ყაზახეთში. Თუმცა ლოგიკა არის ამაში, სამწუხარო ლოგიკა, და ეს ყველაფერი მომდინარეობს იქიდან, რომ თლიანას პოსტსაბჭოთა სივრცეში არ არის დამარცხებული ერთპარტიული ავტოკრატიები, ოლიგარქების ჯგუფებს, კლანებს ჩაგდებული აქვთ მთელი ეკონომიკური, ფინანსური რესურსები უკლებლი ყველა ქვეყანაში პოსტსაბჭოთა სივრცეში და ისინი ქმნიან სწორედ ამ ერთპარტიულ ავტოკრატიებს, რაც საბოლოო ჯამში კონფლიქტში გამოიხატება საზოგადოებისადმი. დემოკრატიზაციას არ აქვს ალტერნატივა, დანაწილებულ ძალაუფლებას არ აქვს ალტერნატივა და ასევე ერთი მარტივი ჭეშმარიტება, რომ არც ერთი ტიპის ოლიგარქი, არც ერთი ვადით არ უნდა დაიშვას ხელისუფლებაში. აი, მხოლოდ და მხოლოდ ამის შედეგად იქნება შესაძლებელი, რომ რუსეთი და რუსული ინტერესი დამარცხდეს და ამ პოსტსაბჭოთა სივრცესაც მიეცეს განვითარების საშუალება. Ამ დრომდე ყაზახეთის შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალურად დადასტურებული აქვს ძალოვანი უწყების 18 თანამშრომლის და 26 სამოქალაქო პირის გარდაცვალება. დაკავებულია 8000-მდე ადამიანი.